ძროზა ქარაზე 11 წლის სწავლობ მეექვსე სკოლაში. ასევე სწავლობ ლაღიძის სახელობის მუსიკალურში. ჩემი საყვარელი საქმიანობა მუსიკა და ფეხბურთის თამაში. მუსიკალურში ვარ მეოთხე კლასში და სწავლობ პიანოზე დაკვრას. პირველად რომ მივედი ცოტათი ნერვიულობდი, მაგრამ მერე ნერვიულობას მოვეშვი და მივხვდი რომ აქანი არის ძალიან კარგი და მყუდროება და ასე გავაგრძელეს სწავლა. ჩემი მასწავლებელი არის ნინო მაჭავარია. კარგი მასწავლებელია და თან მომიდა ჩემის ნათლული. თავიდან მე გამიჭერდა ნოტები საკურა. მაგრამ მე რავი დავუკარი, ვისწავლე ბოლოს, საბოლოს და დავუკარი. ჯერ ჩემი საყვარელი კომპოზიტორი შერჩეული არ მყავს. ერთხელ სვადე მუსიკის დაწერა, მაგრამ ვერ შევძელია, ძალიან ძნელია. ოქტავას დაწერა უნდა კიდევ არ ვიცი ბევრ უამრავი რამე და ვერ შევძელი მასწავლებლის გარეშე. მაგრამ ჯობია სხვა დაწეროს და ვედავ. სამჯერ მქონდა კონცერტი, რადგან მესამე პირველ მეორე კლასში არ მიჭერდა, ანუ და მესამე მეოთხე კლასში რო გადავედი, ახლა ცოტათი მიჭერს და კონცერტებზეც ვერ გამომდივარ და ცოტა სიზარმაცის ბრალია, მაგრამ არავის. იმ კონცერტებზე ძალიან ბევრი ხალხი იყო, მაგრამ ნერვიულობით ცოტათი ნერვიულობდი, მაგრამ თან არა. ორი წლის უკან დედამ და მამამ შეაგროვეს პული და პიანინო მეკითხეს. მცდელობით მეცადინეობ, მაგრამ ბევრს როგორ ვიცხებ. ჩემი ჰობი არის ფეხბურთის თამაში. მეგობრებთან ერთად ხშირად ვთამაშობ ეზოში ფეხბურთს. მე მიყვარს თავდასხმაში თამაში და გოლების გატანა. ჩემი საყვარელი ფეხბურთელია ქრისტიანო რონალდო. საყვარელი გუნდია იუვენტუსი. მე ფეხბურთზე ვაპირებ შესვლას, როდესაც დიდი გავიზრდები. ჩემი სკოლა იმიტომ მომწონს, რომ ჩემი მასწავლებლები და კლასები კარგები. კლასში მყავს ბევრი მეგობარი. ჩემი საყვარელი საგანი არის ინგლისური. ჩემი საყვარელი მასწავლებელი არის ანუ არ ვიცი, ყველა კარგებია. და არ მაქარჩევანი ჯერ აღებული. მე რომ მასწავლებელი ყოფილიყავი, გამოვიდოდი ინგლისურის მასწავლებელი. ინგლისურის გარდა მე მინდა კიდე ვიცოდე გერმანული, ესპანური და ბერძნული, რადგან იქ ჩემი ბაბუა და ბებია ნამყოფი. ამ რო გავიზები, ანუ არ მაქვს ჯერ არჩეული, ვინ უნდა გამოვიდე არჩევანის წინაშე არ დგო. ისე ყველაზე უფრო ფეხბურთელობაზე ვფიქრ. ბავშვობაში მინდა და გამოსულიყავი პოლიციელი, მაგრამ გადავიფიქრე. შემდეგ ფეხბურთებს რო უყურებდი, გავიზარდა ფეხბურთებს უყურებდი და პოლიციელზე მეტად მომიწონა ფეხბურთი. სახლში ვცხოვრობთ მე, დედა, მამა, ჩემი დაიკო და ბებია. ბებია არის ანუ უყვარს ქალაქ გარეთ სიარული, არის ნამყოფი საბერძნეთში, ესპანეთში და ძალიან უყვარს მისი შვილიშვილები. მამა არის სულ საქმიანობით დაკავებული, მამა არის მშრომელი და ზრუნველი. დედა არის კეთილი, თბილი და მოსიყვარულე. მე ვარ მოსიყვარულე, თბილი და მეგობრული. ჩემი აზრით ცოლს მოვიყვან 29-30 წლის რო ვიქნები და შვილებს გავაჩენ ბიჭიან გოგოს. მაშინ ბიჭი თუ გაჩნდება დავარქმევ ნიკას, გოგო თუ გაჩნდება დავარქმევ ნიცას. ჩემი საყვარელი საჭმელი არის შაურმა. სამ შაურმას თავისუფლად შევჭამ, აღარ მდგარებს. ჩადასმული ჯერხი რომ მქონდეს, გავაქროვდი რუსეთს. ბევრი ფული რომ მქონდეს, დავეხმარებოდი ღარიბებს. საჭმელს ვაჩქებდი, ფულს ვაჩქებდი და სახსაც ვიყიდი, დავეხმარებოდი. სამოგზაუროდ მე სიამოვნებით წავიდოდი ამერიკაში. დროში მოგზაურობა რო შემეძლოს, მე მოგზაურებდი თამარ მეფის დროინდელ საქართველოში. ყოველები მიყვარს და ყველაზე მეტად მიყვარს კატა. სახში მინდა მყავდეს გარეული ცხოველებიდან ვეფხვი. ჩემი საყვარელი ფერი არის წითელი. ჩემი საყვარელი წიგნი არის ჰარი პოტერი. ფილმიც მიყვარს. შეიძლება ნაწილს მაგრამ წინა მონაწილემ დამიტოვა ასეთი შეკითხვა: რომელი ქვეყნის მეფე ვიქნებოდი? მე ვიქნებოდი უკრაინის მეფე. შემდეგ მონაწილეს უტოვებ ასეთ შეკითხვას: თუ შეიძლება იგივე შეკითხვას დავუტოვე? ჩემ თაობას ვსურვებ, რომ ეყვნენ ბედნიერები. ბედნიერება არის, როდესაც ადამიანი ყველაფერზეა ყმაყი. მე ვარ ბედნიერი ადამიანი. საქართველო მიყვარს, რადგან
istoriuli, is ძალიან ბევრი ისტორიული ადგილი გვაქვს და ძალიან ლამაზია. Თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო, გამოიწერეთ ჩეული თაობის არხი.